ცენტრალურ საარჩევნო კომისიას კვლავ თამარ ჟვანია უხელმძღვანელებს, როგორი შეფასებები მოყვა ცესკო-ში გამართულ კენჭისყრას. არჩეულ იქნას თამარ ჟვანია საქართველოს ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარედ. სუსმა ზუგდიდის მერიის კიდევ ერთი მაღალჩინოსანი დააკავა, რა ინფორმაციას ავრცელებს გამოძიება და რას ამბობს დაკავებულის ადვოკატი. ბათუმში 53 წლის ქალი გარდაიცვალა, გახდა თუ არა პაციენტის დაღუპვის მიზეზი გრიპის ვირუსი. მოგესალმებით კიდევ ერთხელ თქვენ უყურებთ მოამბეს 15 საათზე. ცენტრალურ საარჩევნო კომისიას კვლავ თამარ ჟვანია უხელმძღვანელებს. საარჩევნო ადმინისტრაციაში პრეზიდენტის მიერ წარდგენილ 3 კანდიდატს კენჭი უყარეს. 8 ხმით პირველ ადგილზე თამარ ჟვანია გავიდა. ერთი ხმა მიიღო ვლადიმერ ბოჟაძემ და არც ერთი მარიამ შელეგიამ. ანა ბროლაძე გაგვაცნობს კენჭისყრის შემდეგ გაკეთებულ კომენტარებს, მას პირდაპირ ეთერში ვთავთ, ანა გისმენთ. საარჩევნო სხდომაზე ადმინისტრაციაში შეიძლება ითქვას, რომ ერთსულოვანი იყო იმ შედეგებიდან გამომდინარე, რომელიც ფარული კენჭისყრის შემდეგ გამოვლინდა თამარ ჟვანია ხმათა უმრავლესობით მეორე ვადით 6 წლით უხელმძღვანელებს საარჩევნო ადმინისტრაციას ისევ. ახლა ამ გადაწყვეტილების გასაჩივრების შესაძლებლობა აქვთ პარტიებს, რომლებმაც დღეს მაგალითად პროტესტის ნიშნად დატოვეს სხდომა და ევროპულმა საქართველოს და ნაციონალურმა მოძრაობამ მათ შორის უნდა მიიღონ უკვე პოლიტიკური გადაწყვეტილება, გაასაჩივრებენ თუ არა სააპელაციო სასამართლოში ცენტრალური საარჩევნო კომისიის დღევანდელ გადაწყვეტილებას. 9 წევრი ესწრებოდა დღევანდელ სხდომას. თამარ ჟვანიას, როგორც მან თავად განაცხადა, მის პრინციპული პოზიცია იყო, რომ დღევანდელი სხდომა არ წაეყვანა, მიუხედავად იმისა, რომ ის ჯერ კიდევ მოქმედი თავმჯდომარის რანგში, მას ჰქონდა ამის შესაძლებლობა, მას კენჭისყრაში მონაწილეობა არ მიუღია, იქიდან გამომდინარე, რომ გარკვეულწილად სამართლიანი პრინციპი ყოფილიყო დაცული და მის კონკურენტებთან ერთად ის ყოფილიყო, მას კონკურენტები ჩაეყენებინა თანაბარ მდგომარეობაში, ამიტომ დღევანდელი სხდომა მისმა მოადგილემ წაიყვანა. არჩეულ იქნას თამარ ჟვანია საქართველოს ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარედ. დაევალოს ცესკო-ს სარეგისტრაციო და ადმინისტრაციულ დეპარტამენტს წინამდებარე განკარგულების საქართველოს პარლამენტში გადაგზავნა. მისი მიღებიდან 7 დღის ვადაში. მინდა კოლეგებო, თქვენი სახელით და ყველა დამსწრე საზოგადოების სახელით მიულოცო ქალბატონ თამარ ჟვანიას მეორე ვადით არჩევა. მინდა უსურვო მას წარმატებული პროფესიული საქმიანობა საარჩევნო ადმინისტრაციის და ზოგადად ქვეყნის საკეთილდღეოდ. ის რომ დღევანდელ სხდომას არ დაესწრებოდა ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი, ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში ეს დილიდანვე იყო ცნობილი, პარტიის წარმომადგენელმა ამის შესახებ სპეციალური განცხადება გააკეთა, თუმცა უკვე უშუალოდ სხდომაზე ცნობილი გახდა ევროპული საქართველოს წარმომადგენლის პოზიცია, რომელმაც თქვა, რომ ამ პროტესტის ნიშნად დატოვა სხდომა, ვინაიდან ძალიან დაჩქარებულ რეჟიმში მოხდა კანდიდატებზე მსჯელობა, ის იცნობდა ყველა კანდიდატს, ვინც იყო დასახელებული ცესკო-ს თავმჯდომარეობის, თუმცა პარტიული კოტით წარმოდგენილი პირი მიიჩნევს, რომ აუცილებელია საკანონმდებლო ცვლილებები, თუმცა ის სხდომა რაც წარიმართა დღეს, ამ შემთხვევაში ევროპული საქართველოს შეფასებით იყო ფორმალობის დაცვა. თამარ ჟვანია ისედაც მოაზრებული იყო თავმჯდომარედ და ამიტომ მან პროტესტის ფორმით გამოხატა საკუთარი დამოკიდებულება ამ სხდომის მიმართ და მას სხდომაში მონაწილეობა, როგორც უკვე აღნიშნე, არ მიუღია. აუცილებელია ცვლილებები და ძალიან სწრაფად. რათა წლების მანძილზე აღნიშნავ აქ ბევრი დამეთანხმება წლების მანძილზე წვალებით აშენებული ნდობა, რომელიც გააჩნდა საარჩევნო ადმინისტრაციას, არ ჩამოიშალოს თუ უკვე არ არის ჩამოშლილი. მე როგორც ცენტრალური საარჩევნო კომისიის წევრი დავით გურგენიძე პროტესტის ნიშნად არ ვიღებ დღევანდელ თავმჯდომარის არჩევაში მონაწილეობას და დავტოვებ სხდომას. და ბოლოს იმედი მაქვს ოპოზიციის ხმების გარეშე ერთი პარტიული ძალის მიერ არჩეული ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე იქნება განგაში სიგნალი მართველი ძალისათვის, რომ საჭიროა ცვლილებები საარჩევნო კანონმდებლობაში და ასევე საარჩევნო სისტემაში. მიმაჩნია, რომ პროცესში მონაწილეობა არის მთავარი და არა პროცესიდან გაქცევა, მით უმეტეს თუ ეს ნაკარნახევია პოლიტიკური დღის წესრიგით და არა საარჩევნო ადმინისტრატორის დამოუკიდებელი და მაღალი წოდებით. შევახსენებ ყველას, რომ საარჩევნო ადმინისტრატორი დამოუკიდებელია კანონის წინაშე და ის არ უნდა წარმოადგენდეს თავისი დამნაშავე სუბიექტის ინტერესებს საარჩევნო ადმინისტრაციაში. ცენტრალური საარჩევნო კომისიის გადაწყვეტილება უკვე ცნობილია, ალბათ რა შედეგით დადგამს მოლოდინი, ისედაც ჰქონდათ კანდიდატებს, რომლებიც დღეს დილიდან ცალკე გადიოდნენ გასაუბრებას უშუალოდ საარჩევნო ადმინისტრაციასთან და მაგალითად ვლადიმერ ბოჟაძეს და მარიამ შელეგიაც აცხადებდნენ, რომ თამარ ჟვანია ისედაც იყო მათთან შედარებით უპირატეს მდგომარეობაში, რადგან ის წლების განმავლობაში ხელმძღვანელობდა საარჩევნო ადმინისტრაციასთან და მოქმედ შემადგენლობასთან ურთიერთობის გამოცდილება ჰქონდა, ალბათ არ იქნებოდა მათთვის ეს შედეგი უცხო, როგორც უკვე
აღინიშნა 8 ხმა მიიღო დღევანდელი 9 წევრიდან კომისიის ხდომაზე. თამარ ჟვანიამ 1 ხმა ერგო ვლადიმერ ბოჟაძეს, ხოლო მის მარიამ შელეგიას სასარგებლოდ არც ერთი ხმა არ დაფიქსირებულა. მადლობა ცენტრალური საარჩევნო კომისიიდან ანა ბროლაძე გვერდთვებოდა პირდაპირ ეთერში. ერთიანი ნაციონალური მოძრაობა პროკურატურისგან არჩევნების დღეს ცალკეულ უბნებზე კენჭისყრის შესაძლო გაყალბების ფაქტების გამოძიებას ითხოვს. ოფიციალური მიმართვა საგამოძიებო უწყებაში დღეს ლევან ბეჟაშვილმა შეიტანა. მისი განცხადებით წარდგენილ მასალებს ერთვის ვიდეო და სხვა მტკიცებულებები. ბეჟაშვილის თქმით ამ ეტაპზე პროკურატურას 11 საარჩევნო უბანზე განვითარებული მოვლენების გამოძიების მოთხოვნით მიმართავენ. ასეულობით უბნის შესახებ კი ინფორმაცია გროვდება და პროკურატურას მოგვიანებით გადაეცემა. ცენტრალური საარჩევნო კომისიის ხელმძღვანელის თამარ ჟვანიას განცხადებით სამართლებრივ რეაგირებას მან კადრების გასაჯაროებისთანავე მიმართა და გამოძიებისთვის მასალა პროკურატურას გადაუგზავნა. დღეს ჩვენ პროკურატურას მოვმართავთ დაუყოვნებლივ გატარდეს საგამოძიებო მოქმედებები, დაიკითხონ ეს ადამიანები, რომლებიც ჩართული იყვნენ ამ გაყალბებაში და რაც თავარია, მოხდეს მათი, ასე თქვა, დაკავება, იმიტომ რომ პრაქტიკულად ისინი შეიძლება ამ წუთებში უკვე მტკიცებულებებს აყალბებენ და გამოძიებას ხელს უშლიან თავისი დანაშაულებრივი საქმიანობით. ეთერში გასვლისთანავე მეორე დღეს მე ვნახე ეს კადრები და იმ წუთშივე იმავე დღეს გავაგზავნე პროკურატურაში გამოძიებისთვის. აღსანიშნავია, რომ ჩვენი პარტნიორი ორგანიზაციების მიერაც შემდგომში გაკეთდა უკვე განცხადებები ამ გამოძიების აუცილებლობის თაობაზე, თუმცა მე უკვე გაგზავნილი მქონდა. ნაციონალური მოძრაობა პოზიციებს ამ შემთხვევაში. მომხდარ იქიდან რომ თუ რაიმე ნიშანი არსებობს, რომელიც არის დანაშაულის ნიშნების შემცველი, გამოძიება ისედაც იწყება. ყველა საჩივარ წარდგენილი ის კი არა მათ წინასწარ ქონა დავალება დარღვევა იქნება თუ არა საჩივარი მოძვლა დაეწერათ და თუ კი რაიმე დარღვევა იყო ამაზე საჩივარი ნამდვილად არის ყველა მხრიდან მათ შორის და თუ ეს დარღვევა შეიცავს დანაშაულის ნიშნებს ყველა დარღვევაზე ასეთი რეაგირება საჩივის გზით მოხდენილია. შინადისის გზაზე მომხდარ მკვლელობასთან დაკავშირებით პოლიციას ამ დრომდე არავინ დაუკავებია. ცნობილი გახდა შემთხვევის შედეგად დაჭრილი კიდევ ერთი პირის ადგილსამყოფელი, მას ღამით ჩაუტარდა ოპერაცია. დაღუპულების ახლობლები ვერ ამბობენ, რა შეიძლება გამხდარ იყოს სისხლიანი დაპირისპირების მიზეზი, რომელსაც 2 ახალგაზრდა სიცოცხლე შეიწირა. თეონა ხუბულავა განაგრძობს მოამბის პირდაპირ ეთერში თემაზე საუბარს. თეონა გისმენთ. ასეულ ჩვენ ჯერ კიდევ წინა საინფორმაციო გამოშვებაში შემოგთავაზეთ დადასტურებული ინფორმაცია იმ ერთ-ერთ დაჭრილ ახალგაზრდასთან დაკავშირებით, რომელზეც სამართალდამცველებს ჯერ კიდევ გვიან ღამით არ ჰქონდათ ინფორმაცია, რადგან დაჭრის შემდეგ მისი ტრანსპორტირება არ მომხდარა სასწრაფო სამედიცინო დახმარების ბრიგადის მეშვეობით, მან თავად მიმართა სამედიცინო დაწესებულებას და გარკვეული დროის მანძილზე მასთან დაკავშირებით არ იყო ინფორმაცია თუ სად იმყოფებოდა ის. ახლა უკვე სამართალდამცველებს აქვთ მასთან დაკავშირებით ინფორმაცია, უფრო მეტი ჩვენ ვესაუბრეთ მის მკურნალ ექიმს, რომელიც აცხადებს, რომ გვიან ღამით მას ჩაუტარდა გადაუდებელი ოპერაცია, მას გამჭოლი ჭრილობები აქვს, როგორც გულმკერდის, ასევე მუცლის არეში და ექიმმა განმარტა, რომ ამ დროისათვის მისი მდგომარეობა სტაბილურად მძიმე რჩება. თუმცა ამის მიუხედავად მასთან სამედიცინო დაწესებულებაში იმყოფებოდნენ სამართალდამცავები, იმყოფებოდნენ გამომძიებლები, მაგრამ თავად საგამოძიებო უწყებაში ამბობენ, რომ ორივე დაჭრილის შემთხვევაში ჯერჯერობით დეტალურად გამომძიებლების და დაჭრილების გასაუბრება რთულია სწორედ მათი ჯანმრთელობის მდგომარეობიდან გამომდინარე, თუმცა ვიცით ის, რომ გამოძიება, როგორც უწყებაში ამბობენ, მიმდინარეობს 109 მუხლით, რაც გულისხმობს დამამძიმებელ გარემოებებში ჯგუფურად განზრახ მკვლელობას. რაც შეეხება წავკისში არსებულ ვითარებას და ადგილობრივების ინფორმაციას, დეტალებზე, როგორც იცით, ისინი ვერ საუბრობენ, არ საუბრობენ დეტალებზე, არ აქვთ ინფორმაცია, თუმცა ასევე ჩვენ შემოგთავაზეთ ერთ-ერთი დაჭრილი ახალგაზრდას მამის მიერ გაჟღერებული ინფორმაცია, რომელიც ამბობს იმას, რომ გავრცელებული ინფორმაციით დაპირისპირება მოხდა რამდენიმე დაჭრილ და მოკლულ ახალგაზრდებს დაპირისპირება ჰქონდათ რამდენიმე ახალგაზრდასთან, რომლებიც არ ცხოვრობენ წავკისში, არც შინდისში და რამდენიმე ავტომობილით იყვნენ აქ მოსულები, როგორც უკვე აღვნიშნეთ, მოკლული ახალგაზრდები ერთმანეთის ნათესავები, კერძოდ კი ბიძაშვილები იყვნენ. როგორც ვიცი, იყვნენ ბიძაშვილები და იყვნენ საუკეთესო ბიჭები რა, ძალიან დიდი უბედურება მოხდა, ძალიან დასანანია. სხვა მე არაფერი არ ვიცი, რის გამო მოხდა, რატო მოხდა, არაფერი არ ვიცი. საღამო საათებში არის შემოყვანილი პაციენტი, არის ჭრილობა გულმკერდის და მუცლის მიდამოში, შეყვანილი არის საოპერაციო ბლოკში და ეხლა უკვე იმყოფება რეანიმაციულ განყოფილებაში, მას აქვს დადებითი დინამიკა, თუმცა რჩება მძიმე და საყურადღებო.
რა იყო მკვლელობის მოტივი? ამაზე ახლა უკვე გამოძიებამ უნდა იმუშაოს, რათა მოკლულის ოჯახის წევრებს ჰქონდეთ ვერსია, თუმცა აქ გავრცელებული ინფორმაციით შესაძლოა მოკლულებს და სხვა პირებს შორის დაპირისპირება უფრო ადრე, რამდენიმე დღით ადრეც ყოფილიყო. ვრცელდება ინფორმაცია იმასთან დაკავშირებითაც, რომ დაპირისპირება უკავშირდებოდა ავტოსაგზაოს შემთხვევას, თუმცა ჩვენ ამას დადასტურებით ვერ ვიტყვით და ამ კითხვის შემდეგ მოკლულების ოჯახის წევრები ამბობენ, რომ მათ არანაირი ინფორმაცია არ აქვთ იმასთან დაკავშირებით, რომ ადგილობრივებს რამდენიმე დღით ადრე შინდისში ან წავკისში ვინმესთან ქონოდათ რაიმე ტიპის სერიოზული დაპირისპირება, როგორც უკვე აღნიშნე, გამოძიება მიმდინარეობს 119 მუხლით, რაც გულისხმობს დამამძიმებელ გარემოებებში ჯგუფურად განზრახ მკვლელობას. მადლობა თეონა, ეს თეონა ხუბულავა იყო. შინადისის გზაზე მომხდარ დანაშაულთან დაკავშირებით გამოძიება დამამძიმებელ გარემოებებში ჯგუფურად ჩადენილ განზრახ მკვლელობის მუხლით მიმდინარეობს. სივი იარაღით მიყენებული ჭრილობები წუხელ ორი ახალგაზრდას დაღუპვის მიზეზი გახდა. ერთი ადგილზე მეორე კი საავადმყოფოში გადაყვანის დროს მანქანაში გარდაიცვალა. დაღუპულები ახლო ნათესავები არიან. სისხლიანი დაპირისპირების დროს კიდევ ორი ადამიანი დაიჭრა. ექიმები მათ მდგომარეობას სტაბილურად მძიმედ აფასებენ. მთელი ღამის განმავლობაში შემთხვევის ადგილზე ექსპერტ კრიმინალისტები მუშაობდნენ. ერთ-ერთი დაჭრილი პირის მამა ამბობს, რომ სისხლიან დაპირისპირებას მონაწილეთა ვინაობა პოლიციისთვის ცნობილია. ერთი ფეგრიშვილი მეჯვარია დათუჩი არის მეჯვარია. ბავშვიც მონათლული ხავდა. მეორე ლექსო, რომელიც მკვდარია, იმის ძმას ახავ ჩემი შვილიშვილი მონათლული. წარსულში რაიმე დაპირისპირება იყო, რას უკავშირებთ? ამათთან არაფერი. ეგ გამორიცხული, ეგ არის გამორიცხული. სამი მანქანით იყვნენ მოსულები. მოხდა ჩხუბი, დაჭრა, წაიყვანეს საავადმყოფოში, ადგილზე გარდაცვლილი და მორჩა რა, სხვა არავინ. ჩვენ არ ვიცოდით, თუ ჩვენი მიწი დაჭრილი იყო. არ ვიცოდით ჩვენ. ხანჯალია, ღარიანი, ის ნახეს პოლიციამ წაიღო ეს ხანჯალია. იმ პოლიცია ხდილას იყვნენ. ჩემთან იმათ ქვეს, რომ ღარიანი ხანჯალია ჩეხურიო. ანუ აქ ეგდო დანაშაულის. იყო, აი სისხლი, სისხლოვია მანდეგდო. მე დანა დავინახე ესე და ემხელა დანა იყო, ხისტარიანი დანა იყო, აი პური საჭრელი როა ესეთი ეს იყო დანა ძირს ეგდო. ანუ შემთხვევის ადგილზე იყო. კი იქ ეგდო ეს დანა და არ მიეკაროთო პოლიცია. ესენი ყველანი იყვნენ მეგობრები, აი ეს სამივე. მით ახლა ერთი დაჭრილი, კიდე ორი ვინც გარდაიცვალა, მუშაობდნენ კიდეც ერთად დამწვანებაში. მაგრამ წლები ვინ იყვნენ არ ვიცით. სავარაუდოდ გრიპის ვირუსი გახდა ბათუმში 53 წლის ქალის გარდაცვალების მიზეზი. პაციენტი ქალაქის რესპუბლიკურ საავადმყოფოში სუნთქვის მწვავე უკმარისობით 17 დეკემბერს მიიყვანეს. ის დღეს დილით რეანიმაციულ განყოფილებაში გარდაიცვალა. წინასწარი მონაცემებით მას A ტიპის გრიპის ვირუსი დაუდასტურდა. შემდგომი ლაბორატორიული კვლევებისთვის სინჯები თბილისში გადმოიგზავნა. საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის მონაცემებით აჭარაში ლაბორატორიულად H1N1 ვირუსის 3 შემთხვევა დადასტურდა. სეზონური ვირუსების გამო გამოძახებების რაოდენობა გაზრდილია სასწრაფო სამედიცინო დახმარების ცენტრში. ექიმები ვარაუდობენ კლინიკას მომართა 17 სახლოში ქალაქ ბათუმის მიუხედავად მცდელობებისა სამწუხაროდ არ აღმოჩნდა შესაძლებელი სისხლის გადარჩენა და ამ დილით პაციენტი დაიღუპა. რაც შეეხება დიაგნოსტიკას, ანამნეზიდან გაირკვა ოჯახური ანამნეზიდან, რომ ოჯახში იყო რამოდენიმე დაავადებული გრიპით და ერთ-ერთი მათგანი იყო ეს ქალბატონი, თუმცა სამწუხაროდ მან საავადმყოფოს მომართა უკვე გართულებული მდგომარეობით. ჩვენ ვიცით დადასტურებული გვაქვს, რომ ეს არის A ტიპის გრიპი, თუმცა უფრო დეტალური მონაცემები გახდება ცნობილი რაღაც პერიოდის შემდეგ, იმიტომ რომ საჭიროა რომ კვლევა ბოლომდე დასრულდეს. რაც შეეხება ზოგადად გრიპის კომპონენტს, ამ წუთში ვერ ვიტყვით, რომ მომართვიანობა გაზრდილია. გრიპის შემთხვევების რაოდენობის ზრდაზე საუბრობს ჯანდაცვის მინისტრი დავით სერგეენკოს ინფორმაციით, ქვეყანაში დღეს 100,000 მოსახლეზე გრიპის 221 შემთხვევა ფიქსირდება. მინისტრის განმარტებით, ეპიდემიური მზადყოფნა 100,000 მოსახლეზე 450 შემთხვევას გულისხმობს. სერგეენკო მოქალაქეებს კიდევ ერთხელ მიმართავს რეკომენდაციებით და ვაქცინაციის მნიშვნელობაზე ამახვილებს ყურადღებას. დღეს მდგომარეობით 100,000 მოსახლეზე 221 შემთხვევა არის. ეს ნიშნავს, რომ შემთხვევების რაოდენობა გაიზარდა. წინა კვირას 185 იყო. ითვლება, რომ ეპიდემიური მზადყოფნა სახელად ქვია 100,000-ზე 450-ს, მასთან მიახლოებულები ჯერ არა ვართ საბედნიეროდ, თუმცა აუცილებელი არის რეკომენდაციების შესრულება. ეს არის, რომ გრიპს ახასიათებს სწრაფი დასაწყისი, მაღალი ცხელება,
კივილი, თავის, სახსრების, ასეთ შემთხვევაში თვითმკურნალობის მაგვირად აუცილებლად უნდა მიმართონ ექიმს, ასეთი ნიშნების გამოჩენისას ჯობია რომ დარჩენ სახლში. რუსის სამხედროების ტყვეობაში რჩება სოფელ ხურვალეთიდან გატაცებული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი 33 წლის მამაკაცი საოკუპაციო ძალებმა თბილისის მიერ კონტროლირებადი ტერიტორიიდან აიყვანეს. დაკავების ფაქტს ყავს თვითმხილველი სოფელ ხურვალეთის ხანდაზმულთა თავშესაფრის ერთ-ერთმა მკვიდრმა აივნიდან დაინახა, როგორ ჩასვეს სამხედროებმა მანქანაში ოთარ სამნიაშვილი. ინფორმაციას სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში ადასტურებენ. მომხდარის შესახებ ინფორმირებულია ევროკავშირის სადამკვირვებლო მისია. ამოქმედებულია ცხელი ხაზი. ვერ მეტყველებს ეს ბიჭი, ვერ ლაპარაკობს, წერა კითხვა არ იცის და სავარაუდოდ თან ამ გადასახდელი თანხა რაც იქნება 800 ლარს დააკისრებენ. ამისი გადამხდელი ესენი არავინ არ არის, იმიტომ რომ მათ აბსოლუტურად არაფრის საშუალება არ აქვს. გუშინ სავარაუდოდ პურის სათხოვნელა დავიდა სასაფლაოზე, იქვე სადაც მესერს აკეთებდა ვიღაცა და ეტყობა იქიდან მე გავუყვა იქ ბოლო ის სადაც არის ახლა კიპარისტები, იქიდან აიყვანეს და ყველაზე დიდი ტკივილი ის არის ჩემთვის რომ ეს ბიჭი შეიძლება აი მასხრა დაიგდონ ცემონ ის ვიცი რომ ამ დროისთვის რჩება აკავებული ამ დროისთვის ისევ ოთარ სამნიაშვილი სამართალდამცავები ყველაფერს აკეთებენ რომ დროულად მოხდეს ოთარ სამნიაშვილის დაბრუნება და ამ დროისთვის ეს არის სხვა ახალი ინფორმაცია არ აქვს. დედაქალაქის 2019 წლის ბიუჯეტის პროექტს განიხილავენ საკრებულოში კომისიების გაერთიანებულ სხდომაზე დოკუმენტის კორექტირებული ვარიანტი თბილისის მერიამ საკრებულოს 11 დეკემბერს გადაუგზავნა. როგორც უმრავლესობაში აცხადებენ, წინა წელთან შედარებით ბიუჯეტი გაზრდილია 60 მილიონი ლარით და თითქმის მილიარდ ლარამდე აღწევს. პროექტში ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულება სატრანსპორტო და ზოგადი ინფრასტრუქტურაა. დეპუტატებმა კომისიის სხდომაზე საკუთარი მოსაზრებები და წინადადებები დასკვნის სახით უნდა წარადგნენ, რის შემდეგაც დედაქალაქის მთავარი ფინანსური დოკუმენტის პროექტი დასამტკიცებლად ხვალ საკრებულოს სხდომაზე გავა. თუ დაუშვეთ ვეგანავიტის საშუალო და ასე. სატრანსპორტო და ზოგადი ინფრასტრუქტურის მიმართულებით დაიხარჯება 9 მილიარდ ლარამდე და რაც იმას ნიშნავს, რომ ქალაქში გვექნება ძალიან ბევრი ინფრასტრუქტურული პროექტები. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ისიც, რომ ქალაქში აბსოლუტურად შეიცვლება სატრანსპორტო სიტუაცია, ვინაიდან ჩვენ პრაქტიკულად ჩავანაცვლეთ 2019 წელს იმ ტრანსპორტს, ავტობუსების ტრანსპორტს, რომელიც ეხლა გვაქვს ავტოპარკს. მაშინ როდესაც დედაქალაქში ამდენი ინფრასტრუქტურული და მწვავე სოციალური პრობლემა კვლავ და კვლავ იზრდება ბიუროკრატიული ხარჯი, მათ შორის იზრდება შრომის ანაზღაურების ფონდი ფულადი ჯილდოებისთვის. ამიტომ ასეთ ბიუჯეტს, როდესაც ამ გაჭირვების ფონზე, როდესაც ადამიანები კომუნალურ გადასახადს ვალებით იხდიან, ესენი კვლავ იზდიან სახელმწიფო ფონდს, ამ ბიუჯეტს რა თქმა უნდა ნაციონალურობა თუ ესე დარჩება მხარს არ დაუჭერს. პარლამენტში საბაგჟეო კოდექსის პროექტის განხილვა დაიწყო. დეპუტატების ნაწილი დაჩქარებული წესით დოკუმენტის განხილვას აპროტესტებს. მათ შორის არიან როგორც ოპოზიციის, ისე უმრავლესობის წარმომადგენლები. დეპუტატები ამბობენ, რომ კანონპროექტი საკმაოდ მოცულობითია და ურდღეში მისი წაკითხვა და გაანალიზება შეუძლებელია. საბაგჟეო კოდექსის პროექტი დეპუტატებს ფინანსთა მინისტრის მოადგილემ წარუდგინა. ლაშა ხუციშვილის განცხადებით, საბაგჟეო კოდექსის მიღება საკანონმდებლებს ევროპული სტანდარტებთან მიახლოებას ემსახურება. ვითხრას რა არის საკითხები, რომელიც გადაუდებელია და რატოა გადაუდებელი. როცა იქვე გვესმის, რომ ამუშავება ივლისში ან ბევრად უფრო გვიან არ არის პრობლემა. ამ კითხვებზე პასუხი არ აქვს. ბევრ დეპუტატს 90%-ს არ წაუკითხია. პარლამენტარიზმის იგნორირება ხდება ზოგადად. დეპუტატების ფუნქცია რა არის, მაშინ თუ წაუკითხავთ კანონები უნდა მივიღოთ, მაშინ მე არ მესმის რატო უნდა ვიაროთ სხდომებზე. მე მივიღე პოლიტიკური გადაწყვეტილება, იმიტომ რომ წამყვანი კომიტეტისათვის არ შემეჩერებინა განხილვის ვალდებულება, რადგანაც ეს თხოვნა იყო, მაგრამ უთხარი მათ რომ თუ არ დაკონკრეტებიან უფრო მეტად გადაწყვეტილების და დაჩქარების აუცილებლობის ნაწილში, მაშინ სესიაზე ამ პროექტს შემდგომ ხარდაჭერა არ იქნება. აღნიშნული დოკუმენტი საბოლოო სახით უკვე მიმდინარე წლის სექტემბერში იყო ხელმისაწვდომი. აღნიშნული დოკუმენტი განთავსდა საკანონმდებლო მაცნეზე და სექტემბრის თვეში დაიწყო საჯარო განხილვები დაინტერესებულ მხარეებთან. ზუგდიდის მუნიციპალიტეტის არჩეული მერისა და მისი მოადგილის შემდეგ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური მერიის ეკონომიკური პოლიტიკისა და სერვისების მართვის სამსახურის უფროს აკავებს. თენგიზ ქობალია სამართალდამცავებმა სამსახურში აიყვანეს. ქობალია ზუგდიდის მუნიციპალიტეტის ყოფილი მერის ლაშა გოგიასა და ყოფილი ვიცე-მერის გია გულორდავას საქმეში ფიგურირებდა. რამდენჯერმე სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში დაკითხვაზეც იმყოფებოდა გამოძიება დანაშაულის შეუტყბინებლობასა და ცრუ ჩვენების მიცემის ფაქტზე მიმდინარეობს. სამართალდამცავებმა დღეს თენგიზ ქობალიას სამუშაო ოთახიც გაჩხრიგეს.
პრობლემები დაგაკავეთ ბატონო თენგიზ. რა პრობლემები დაგაკავეთ? რა დამნაშავეთ ბატონო თენგიზ. რა პრობლემები გაყენებული და რაში? მეგო დააკავეს თავის კაბინეტში. გამოძიება საგამოძიებო მოქმედებაზე ადვოკატს მონაწილეობა არ მიაღებინეს იმ მოტივით რომ თითქოს დაწყებული იყო საგამოძიებო მოქმედება მე გვიან მოვედი. უბრალოდ ჯერჯერობით არაფერში არ ვარ გარკვეული რას ედავებიან საერთოდ. არც განაცხადა დანაშაულის შეუტყობინება. ეს სავარაუდოდ ვიცით რომ რაღაც დანაშაულის შეუტყობინებაზე არის პასუხებაში მიცემული. ზუგდიდის მერიის მაღალჩინოსნის დაკავების შესახებ ინფორმაცია სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ავრცელებს. შეგახსენებთ 1 ნოემბერს უსმა ზუგდიდის მერი და მისი მოადგილე განსაკუთრებით დიდი ოდენობით ქთამის აღების ბრალდებით დააკავა. მერიის პოლიტიკისა და სერვისების მართვის სამსახურის უფროს გამოძება დანაშაულის შეუტყობინებლობას და ცრუ ჩვენებას ედავება. გამოძიებამ დაადგინა, რომ თენგიზ ქობალიამ ზუგდიდის მუნიციპალიტეტის მერის ლაშა გოგიას და ვიცემერის გია გულორდავას მიერ განსაკუთრებით მძიმე დანაშაულის ჩადენის ფაქტი შეიტყო და აღნიშნული შესახებ სამართალდამცავ ორგანოებს არ შეატყობინა. პარტია ევროპული საქართველოს განათლების მინისტრ მიხეილ ბატიაშვილისგან პასუხს ითხოვს, რატომ არ გაითვალისწინა მისმა უწყებამ ხორავას ქუჩაზე მკვლელობის საქმის შემსწავლელი პარლამენტის დროებითი საგამოძიებო კომისიის რეკომენდაცია. დეპუტატი სერგო რატიანი სამინისტრო შიდა აუდიტის დეპარტამენტის ინსპექტორების სამსახურის საქმიანობის ანგარიშის მოსმენის გადავადების საკითხს გამოეხმაურა და ფაქტი გაჭიანურებად შეაფასა. მისი თქმით, ევროპულმა საქართველოს მინისტრი ბატიაშვილი პარლამენტში უმცირესობასთან შესახვედრად დაიბარა, თუმცა ამ დრომდე სამინისტროსგან პასუხი არ მიუღია. მისმა გაქცეს პასუხი იმასთან დაკავშირებით, რატომ არ გაითვალისწინა მან კომისიის დასკვნა და რატომ არ არის აქამდე მოსული, ჩვენ უნდა ვიცოდეთ, როდის მოვა მინისტრი უმცირესობასთან შესახვედრად. გუშინ მე მქონდა კომუნიკაცია ბატონ სერგო რატიანთან, რომელიც გახლავთ ჩემი მოადგილე პარასკევს აუცილებლად მოხდება მოსმენა აღნიშნული ანგარიშის და ჩვენ გვექნება საერთო სურათის ანალიზის შესაძლებლობა შემდგომი დასკვნების გამოსადენად. იუსტიციის უმაღლესმა საბჭომ უზენაეს სასამართლოში წარსადგენი მოსამართლეების ის სია დაამტკიცა და გაასაჯაროვა, რომელიც უახლოეს მომავალში დასამტკიცებლად პარლამენტს გადაეგზავნება. სიაში მოხვდნენ როგორც საბჭოს მოქმედი წევრები, მათ შორის თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებელი გიორგი მიქაუტაძე და სააპელაციო სასამართლოს მოქმედი თავმჯდომარე მიხეილ ჩინჩალაძე, ასევე საბჭოს ყოფილი წევრები და გახმაურებული საქმეების გამხილველი მოსამართლეები. სიას მკაცრად აკრიტიკებენ მესამე სექტორში არასამთავრობო ორგანიზაციების წევრები, მას სასამართლოში კლანური მმართველობის გაძლიერება დაფასებენ. სიას იწუნებენ იუსტიციის უმაღლესი საბჭოს არამოსამართლე წევრებიც. კენჭისყრაში მონაწილეობა დღეს არ მიუღია იუსტიციის უმაღლესი საბჭოს 3 წევრს. ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება მოსამართლეებმა და შევჯერდით გარკვეულ კანდიდატურებზე. ეს არის ორგანულ კანონში მოცემული პრინციპები, რომლითაც ჩვენ შევარჩიეთ პირველ ჯერზე ყველანაირი კითხვების მოსახსნელად ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ესენი იქნებიან მხოლოდ მოსამართლეები და მხოლოდ ისეთი მოსამართლეები, რომელიც სარგებლობენ სასამართლო სისტემის მაღალი ნდობით, არიან რა თქმა უნდა კეთილსინდისიერები და კომპეტენტურები. ნამდვილად არ მეგონა, რომ თქვენ დაეცემოდით ამ დონემდე, ბოლო ტოც, ბოლო ნაფოც გადახერხავდით, რომელზეც სასამართლო ხელისუფლება კიდია თქვენი საკუთარი კარიერების გადასარჩენად. დღეს იუსტიციის საბჭოს უმრავლესობამ რეალურად ხელიდან გაუშვა ისტორიული შანსი, რომ საბჭოს შეესრულებინა დამოუკიდებელი კონსტიტუციური ორგანოს აღმატებული ფუნქცია და შინაარსობრივადაც ფაქტობრივად ჩვეულებრივი სუიციდი ჩაიდინეთ. ახლა თქვენ სახეებს გადავხედე და ძალიან ვწუხვარ. ეს არის ზეიმი, უტიფრობის ზეიმი. და ეს არის ზეიმი იმის, რომ თქვენ გაქვთ ძალაუფლება და თქვენ ამით ძალიან ბედნიერები ხართ. თქვენ ეს ძალაუფლება უმრავლესობით რითიც ახლა მიიღებთ ამ გადაწყვეტილებას, ეს არის თქვენი ბედნიერება და ეს არის ქვეყნის უბედურება. თავარი ჯერი ახლა არის პარლამენტზე, მე პირადად განსაკუთრებულ პრინციპულობას პარლამენტისგან სამწუხაროდ არ ველოდები, თუმცა მაინც მგონია, რომ ალბათ არიან ადამიანები, რომლებმაც უნდა გათვალონ, რა ფასი მოყვება და მათ შორის რა დარტყმას მიიღებს მართლმსაჯულების სისტემა საქართველოში, თუ კი ეს პროცესი გაგრძელდება ისე, როგორც დაიწყო. იუსტიციის უმაღლესი საბჭოს დღევანდელი სხდომა საპროტესტო აქციის ფონზე წარიმართა. აქციის მონაწილეები არასამთავრობო ორგანიზაცია სახალხო კონტროლისა და პოლიტიკური პარტია პროგრესულ-დემოკრატიული მოძრაობა მოსამართლეთა შერჩევის პროცესის უფრო ღიად და გამჭვირვალედ წარმართვას მოითხოვდა.
ლევან მურუსიძე დროებით გამოსაცდელი ვადით არის დანიშნული და როგორც ჩვენთვის ცნობილია, ხვალ გაზდის ეს ვადა და დიდი ალბათობა არის იმისა, რომ აი ამ უცხოპლანეტელების დაჯგუფებამ შეიძლება ეს ადამიანი უვადოდ განამწესოს ამ შემთხვევაში თანამდებობაზე. კონსტანტინე გამსახურდია მთავარი პროკურატურის მიმდებარი ტერიტორიიდან, სადაც ის ცოტნე გამსახურდიასთან ერთად შიმშილობს ალადაშვილის კლინიკაში გადაიყვანეს ექიმების შეფასებით მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა სტაბილურია. პაციენტს გამოკვლევები უტარდება. შეგახსენებთ, საქართველოს პირველი პრეზიდენტის ზვიად გამსახურდიას მკვლელობის გამოძიებისთვის პროკურატურას ვადა შესაძლოა კიდევ 5 წლით გაუხანგრძლივდეს. ამის შესახებ ინიციატივა პარლამენტში დღეს ბიუროს ხდომაზე დარეგისტრირდება. გამსახურდიას საქმის გამოძიების ვადა 31 დეკემბერს იწურება. ყოფილი პრეზიდენტის შვილების მოთხოვნაა ხურდიას მკვლელობა იყოს გამონაკლისი და გამოძიებას სიმართლის დადგენის ვადა გაუხანგრძლივდეს. საქართველოს პირველ პრეზიდენტს 1993 წლის 31 დეკემბერს ხობის რაიონის სოფელ ხიბულაში ერთ-ერთ ოჯახში სასიკვდილო ჭრილობა ცეცხლსასროლი იარაღით თავის არ შექმნა მიყენებული. ერთ-ერთი მთავარი თემა იქნება ასევე ზვიად გამსახურდიას მკვლელობასთან დაკავშირებით საქმის გაგრძელების შესაძლებლობის. ყველა უნდა იცოდეს, რომ ეს არ ეხება მხოლოდ ერთ კონკრეტულ პიროვნებას, საერთოდ ზოგადად მეგვაჩნია, რომ მძიმე დანაშაულებები, რომელსაც შეეფარდება 10 და მეტი წელიწადის სასჯელი, უნდა იყოს მხედველობაში გათვალისწინებული. ქუთაისში 52 დევნილ ოჯახს ბინები გადაეცა. იძულებით გადაადგილებულ პირებს ახალი სახლის გასაღებები დევნილთა შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრმა დავით სერგეენკომ გადასცა. ბინები ახალაშენებულ კორპუსშია განთავსებული, მათგან 14 ერთოთახიანია, 26 ოროთახიანი, 12 კი სამოთახიანი. ამ ეტაპზე ბინები იმ დევნილმა ოჯახებმა მიიღეს, რომლებიც სამხარაულის ექსპერტიზის ეროვნული ბიუროს დასკვნის თანახმად ავარიულ სახლებში ცხოვრობდნენ. 2013 წლიდან დღემდე იმერეთის რეგიონში ახალაშენებულ და რეაბილიტირებულ კორპუსებში საცხოვრებელი ფართი 1300-მდე დევნილ ოჯახს გადაეცა. ეს განხორციელდა ერთ-ერთი ეტაპი დევნილებისთვის ბინების გადაცემის. 52 ოჯახი იქნა დაკმაყოფილებული, ეს ოჯახები შერჩეული იქნა იმის მიხედვით, რომ ისინი რეალურად ნგრევად და სიცოცხლისათვის სახიფათო ობიექტებში ცხოვრობდნენ. თუმცა ეს მხოლოდ ერთ-ერთი ნაწილი არ, მე ნამდვილად მიხარია, რომ ახალ წელს ახალ ბინებს შეხვდებიან, თუმცა ეს ერთ-ერთი ნაწილი არის მთლიანად რეგიონის მასშტაბით მომავალი წლის განმავლობაში 400-ზე მეტი ბინა გადაეცემა. 26 წელიწადია ველოდები ამ ბედნიერ დღეს. ბედნიერია მთელი ჩემი ოჯახი, ემოციებს ვეღარ ვმალავ და შეიძლება სიტყვებიც ვეღარ ვიპოვო იმისთვის, რომ მადლობა ვუთხრა თითოეულ ადამიანს, ვინც ამ საქმეში მიიღო მონაწილეობა. საქართველოს სავაჭრო სამრეწველო პალატასა და განათლების ხარისხის განვითარების ეროვნულ ცენტრს შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. თანამშრომლობის ფარგლებში პალატა იღებს ვალდებულებას ჩართული იყოს პროფესიული განათლების კანონის ქვემდებარე აქტების განხილვასა და შემუშავებაში, არაფორმალური სწავლების შედეგების აღიარების, უფლებამოსილების წესებისა და პირობების შემუშავებაში. ასევე აქტიურად იქნება ჩართული პროფესიული მომზადებისა და გადამზადების პროგრამების შემუშავებასა და დამტკიცებაში. დღესვე სავაჭრო სამრეწველო პალატამ კვლევის შედეგები წარადგინა, რომლის მიზანიც იყო დაედგინა რა პროფესიებზეა მოთხოვნა დამსაქმებლების მხრიდან და პასუხებენ თუ არა ამ გამოწვევებს პროფესიული სასწავლებლები. დღეს უკვე შესაძლებელია არაფორმალური განათლების აღიარება, ასევე არსებობს იმის შესაძლებლობა, რომ პროფესიულმა საგანმანათლებლო დაწესებულებებმა დაინტერესებულ პირებს შესთავაზონ მომზადების და გადამზადების კურსები. ჩვენ მნიშვნელოვნად მიგვაჩნია, რომ ამ პროცესში მაქსიმალურად იყოს ჩართული დამსაქმებელი და მათი წარმომადგენელი ორგანიზაციები, განსაკუთრებით კი სავაჭრო სამრეწველო პალატა. სამ რეგიონში განხორციელდა პროექტის ფარგლებში, სადაც გამოიკვლევოდა გასაგანმანათლებლო დაწესებულებებისა და კერძო ბიზნესის ურთიერთთანამშრომლობის მდგომარეობა და ის გამოწვევები, რაც ამ კუთხით არსებობს, რომ შემდეგ მოხდეს ჩვენი მხრიდან იმისი ხელშეწყობა, რომ კერძო სექტორი იყოს აქტიურად ჩართული და იყოს დაკავშირებული და კოორდინაცია მოხდეს საგანმანათლებლო დაწესებულებებისა და ბიზნესის. პროექტი საქართველოს მატიანე 2019 წელსაც გაგრძელდება, მოხდება სტუდია მემატიანეს არქივში დაცული ფირების გაწმენდა, აღრიცხვა და ნაწილის გაციფრება. ქართულ ფილმში არსებული საცავი დღეს განათლების მინისტრის მოადგილემ და ეროვნული კინოცენტრის ხელმძღვანელმა დაათვალიერეს. პირველ ეტაპზე 2017 წლის 15 ივლისიდან 30 ნოემბრის ჩათვლით მემატიანეში არსებული კინოფირებისა და აუდიო მასალის ნაწილის 4385 კოლოფის ტექნიკური დამუშავება, გაწმენდა და გაციფრება განხორციელდა. პროექტის მეორე ეტაპზე დაგეგმილია 12000 კოლოფი მასალის ტექნიკური
ტექნიკური დამუშავება, გაწმენდა და ციფრულ ფორმატზე გადატანა. 25,005-დან უკვე ნახევარი არის უკვე დამუშავებული, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს პროგრამა ბუნებრივია და პროექტი გაგრძელდება და ჩვენს მიზანს წარმოადგენს სწორედ ის უნიკალური ისტორიის, ასე ვთქვათ, გადარჩენა, შემდგომი, ასე ვთქვათ, გამოყენების წარმოჩენის მიზნით. ვაკეთ 18,000 კოლოფი ფირი და დარჩენილია 10,000 კოლოფი, რომელსაც ჩვენ გეგმავთ, რომ მომავალ წელს უკვე დავასრულოთ ეს პროექტი. ეს მასალა უკვე შევისწავლეთ და შემდეგ ეტაპის ანუ მომავალ წელს 2019-ში ამ ფირებს ეკრანზე გაშვებით, ნეგატივის პოზიტივში გადაყვანით, უკვე სრულად გვეცოდინება ის რა მასალები გვაქვს. 7 ენაზე ყველა სიახლეს გაიცანით ერთი TVG-ზე. მოამბე კი პირდაპირ ეთერში ზუსტად 18 საათზე დაბრუნდება. დროებით. ქრისტეშობის დღესასწაულის აღნიშვნა პირველ არხზე. სადღესასწაულო ჩართვები და რეპორტაჟები